გამარჯობა. სამსახურის თაობაზე გირეკავთ. გამოცდილება კონკრეტულად ამ სფეროში გაინტერესებთ თუ ზოგადად? კონკრეტულად ამ სფეროში გამოცდილება არ მაქვს და ზოგადად პოპკორნის რეალიზებას ვახდენდი. არა, მცირე პარტიებით. დიახ. და თვითონ ჭურჭელი გაინტერესებთ? მოყავ. დიახ, მოყავ. კი? და ანაზღაურება რამდენიმე ექნება? არა, მაწყობს, არ მე არ ყოფილვარ. ალო, მაწყობს, ალო. კარგი რა. Bravo, Teklaro. რა გჭირს ლაშა? ისევ იმ პროფესორს ხომ არ დარჩა რამე ხსნარი? არა, თეკლო, არა. ეს შევამოწმე და ნამდვილად საპარსი კაფეა. მომისმინე დღეს დილიდან გისმენ შენ და უკვე 63 თქვი სამსახურის თაობაზე გირეკავთო. ხო. და აგროვე დაიწყო შენ მუშაობა ოპერატორად. გამარჯობა, სამსახურის თაობაზე გირეკავთ. 64. დიახ, და რა მაინტერესებს იცით, მე რა მევალება, ანუ მე რა უნდა გავაკეთო? დიახ. აჰა. დიახ. ეს ყველაფერი მე მევალება? დიახ, ჯერ არ დაგიმთავრებიათ? დიახ. ეს მე მეხება? კარგი, უკაცრავად ნომერი შემეშავა. თეკლა, აქ გადახაზულები რაც არის ყველგან დარეკე უკვე? კი. აბა შენ სამსახური ნამდვილად უნდა დაიწყო, თორე ტელეფონზე იმხელა გადასახადი მოვა, რომ მარტო ჩემი ხელფასი არ ეყოფა ამას. გამარჯობა, სამსახურის თაობაზე ვრეკავ. 65. დიახ. განათლება უმაღლესი. დიახ. გასაუბრებაზე კი ბატონო, რა თქმა უნდა, ჩაიწერეთ თეკლა ერისთავი. დიახ, ნერსეს გოგო ვარ. არა, კარგით, გადავიფიქრე, ნახვამდის, დავიღალე რა. აი, თუ პატრონი არ აკავს, მოკლედ, ვერსად ვერ მოეწყობი. თეკლა? ხო. აი აქ მენეჯერის ვაკანსია არის ძალიან დიდი ანაზღაურებით და დარეკე, აბა დარეკე მიდი. მე რატო ვერ ნახე? კუთხეში ეწერა და. გამარჯობა, სამსახურის თაობაზე გირეკავთ. 66. მამა, შენ ხარ? არაფერი, ხო კარგად არის მეთქი. ხო არა, კი დაგელაპარაკე, მაგრამ ცოტა დაგელაპარაკე და ნახვამდის. ნუ ლაშა, რა ხუმრობაა ახლა ეს? რა ნერსე მამიკო. კარგი. ისე, თეკლა, რა სახელია ეს ნერსე? ხო, ერთი წუთი თალაში. ეთქობა ბავშვობაში რაღაცა დააშავა და ამით დასაჯეს. ნერსე. მოიჭე ბავშვობაში რას ეძახდნენ მოფერებით? ნერსიკო? ნერსუკია? ნერსუკელა? ხო, ლაშა, ერთი წუთი. შენი სანდაზა იცი? რარსეო და ნერსეო. ხო, ლაშა, ერთი წუთი მომასმელინე რა და ფანქარი გეხვეწები მომიტანე რა. მისამართი უნდა ჩავიწერო, მიდი. რა ხდება რა ფანქარი? რაღაც ის არის, მიუზიკლს დგამენ და მომღერლების კასტინგია. რას ლაპარაკო? მომღერლების კასტინგია და რა მიუზიკლიაო რაო? ხო, არ ვიცი, მაგრამ იქნება აქ მაინც გამიმართლოს. ხო, მე თან მღეროდი ბავშვობაში და. აჰა.
ხო. აჰა, უნდა წავიდე და გავარკვიო კონკურსის პირობები. ღეროდი შენ ბავშვობაში? ხო. მომისმინე თეკლა, რა ვიფიქრე, იცი, ეხლა ესეც რომ ნერსე ბატონის მოწყობილი რო იყოს ეს კასტინგი? არა, ლაშა, არა. რომ მეთქვათ, რომ მუსიკალური ხელმძღვანელი ლიზა ბაგრატიონიაო, ხო მეც ეგრე ვიფიქრებდი, მაგრამ დათო გომართელიაო და ო, ეგეც არის კი. კარგი, მაშინ წავედი მე გავიპარსავ. ხო. შეხვედრა მაგ დღეს და ლაშა. საქმიანი. თეკლა ახალი სამსახურის თაობაზე უნდა შევხვდე და. ხო, და ლაშა, რას ფიქრობ, აგიყვანენ? ნუ თუ არ ამიყვანენ, ვეტყვი რომ ნერსე ბატონის ახლობელი ვარ თქო და. ხო. როგორ ახარ ბაბუ? როგორ ხარ? ბაბუ რა უნდა კითხო? გუშინ რაღაცას მიყვებოდი შენ, მე და ჩამეძინა გაიგე და აღარ მახსოვს რას მეუბნებოდი ერთიან. რას გეუბნებოდი? ბაბუ და იადგა ირმისა 9 თავიან ბაღბაღდევს. რა ბაღბაღდევს, რა ირმისა ბაბუ, კარგი რა მოგივიდა, ბავში ხო არა ვარ, მეთქი რამე სერიოზულს მეუნები, რატო ჩემი ზღაპრებია რა ირმისა? ხო და ზღაპრები თუ რა დროსია ბაბუ? სოლი უნდა მოიყვანო. რა ცოლი? სოლი? ვინ? სოლი. ვინ სოლი? იმ სოლი უნდა მოიყვანო. სოლი? სოლი, ვერ გავიგე. ხო, ვერ გაიგე? ამხელა გასიხარ, დაყრუდი და ვერ გაიგე? ხო და დაყრუდი, ბაბუ, აღარ მესმის და რაღა დროს ჩემი ცოლია, ბაბუ. ეხლა შენი და სვეტას დროა, მიდი, ბაბუ. ვინ მოგაწყენს, როგორ ძანდები გუგა, როგორ ახარ? სოსო როგორ არის? სოსო რა შრება? სოსო წავიდა. რას ლაპარაკობ? სოსო წავიდა? აი, გუგა ხედავ, პერსონაჟის კი მიხვდა რომ უნდა გაცოლო და ნაწარმოებს, ხედავ? მორჩა. რა მორჩა, კაცი? უკვე საბოლოოდ დავანებე სოსოს წერას თავი. საბოლოოდ შენ წერას დაანებე თავი მაშინ. ეხლა გუგა თუ კიდე მაგას იტყვი, უნდა თქვა რომ ეხლა საბოლოოდ დავანებე წერას თავი, ოღონდ მართალაო. მე რომ მეტყვი რომ კიდე საბოლოოდ დავანებე, მე უნდა თქვა ეხლა საბოლოოდ დავანებე წერას თავი, ოღონდ მართლა დედას გეფიცებიო. აი ეგრე უნდა გითხრა, აი ეგრე. მე კიდე რაღაც ვარიანტები არის, მე გეტყვი რა. გუგა, მოდი. გუგა. მოდი აბა. ჩადრაგი დავამზელო. ვა ისე ჭადრაკი უნდა ითამაშოთ გუგა ისა წერას ხო დაანებე თავი და ჭადრაკსაც თუ დაანებებ თავს ჭადრაკის თამაშვენელი ბიჭი დადგება შენ გარავის მაგრამ არა ახლა არ მცალია მე შემოქმედებითი პაუზა მაქვს ახლა აღებული და ჭადრაკს ვერ გეთამაშებით აგერ სამსახურს ვეძებ განცხადებებიან გაზეთში და ისა შემოქმედებითი პაუზა გაქვს შემოქმედებითი პაუზა რამაი პაუზას ხო არ ჯობია რომ დაასტოპო ჰა აჰა, მეთქი რატო დააგვიანდა კი ვიფიქრე კაცო არა. მაინც მოდი ნუცა, აქ ახარ თუმცა. რა, ეს ისე. ლექსი ერთონოდა ჩემგან ხოთხზავ ხოლმე. როგორ ხარ? როგორ იქნება? წერას თავი დაანება, კაცი სამსახურს ეძებს. როგორ იქნება? ხო, ვიცი. ისა მეც ვაპირებ სამსახურის დაწყებას. ო, როგორ ბაბუ? ეს მინდა რა ქვია, მოადგილე მინდა რომ ვიყავ. მოადგილე? როგორ? აი, გუგა სადაც დაიწყოს მუშაობას ის მოადგილე. კარგი. ჭირდება მოლარე ოპერატორიო. აი, შენ მოლარე იყავ და მე ოპერატორი ვიქნები. აბა, ეხლა ნახოთ რა ვაკანსიებია. ნახოთ. რაღაცა გადაცემა მახსოვს ესეთი. რა უცნაური ლოსიონია, საერთოდ არ ამწვია. ნიკა, აბა, შენებურად, როგორც იცი ხოლმე? რა გჭირს ნიკა? აღარა ვარ შენი ფუმფულა ბიძია? კარგი რა ბიძია რა, არ ვარ თამაშის და ტყაპუნის ხასიათი.
მოიცა რატო ეს რეკორდი ვერ მოხსენი? ხო. ეს რძეც არ დაგილევია ნიკა. აბა მაშაბიძია, მოდი დაჯექი. რა ხდება ნიკა? კაცურად უნდა დაგელაპარაკო. რა ვერ გავიგე რაღაცა. ჩემო ლაშაბიძია და ჩემო უფროსო ძმაო. დახმარება მჭირდება. რა დახმარება? მე ჩემი კლასელი გოგო. ჩემი კლასელი გოგო გვანცა მომწონს. გვანცა რომელია? ეგ ისა ფიზკულტურაზე პირველი რომ დგას. პირველ. მოიცა, გვანცა რომ კი, მაგრამ ბიჭები ხო გვიანიზდებიან. კი. ხო და კარგი, გავიგე, მაგრამ მე რაში უნდა დაგეხმარო? დირექტორმა მისცა სხვა სკოლაში უნდა გადახვიდეო. კარგი ხლა არ დაიწყო, რატო რა დააშავე, რა გატეხე? კარგი არ დავიწყებ. მოკლედ იქნებ სკოლაში მოხვიდე და დირექტორს დაელაპარაკო. და გვანცა მიცის შენ რომ კი. უთხარი, ესე იგი. არა, მაგრამ იმ დღეს მათემატიკის საკონტროლო გადავაწერინე. ესე იგი მოგწონს. ხო, მოგწონს. თან ხო იცის ხვებისავით კი არა ვარ, ხან ერთი გოგო რომ მოსწონს და ხან მეორე. 4 და 5 შეყვარებული რომ ყავთ. ხო, კარგი. ხო. გასაგებია ყველაფერი, გავიგე, შენ არ ინერვიულო ნიკა. ხვალე მოვალ და დირექტორს დაველაპარაკები. ხვალ შეიძლება გვიანი იყოს. მეჭაბა დღეს? დღეს აბა ნიკა რანაირად არ შემიძლია ახალი სამსახურის თაობაზე მაგ შეხვედრა და რო არ წავიდე არა. აი თეკლა გამოყვება დღესვე. თეკლა ვერ გაყვება ვერავის. გავარკვიე ლაშა კონკურსის პირობები და დუეტი ჭირდებათ და ახლა პარტნიორს ვეძებ. თეკლა, შენ ეძებ პარტნიორს და ბავშვს აგერ ნაპოვნი ყავს და ნუ დავაკარგინე. უსმინე შენ რა ხდება? ესე იგი, შენებელი არ გინდა, შენებელი შენ არ გინდა. მლესავი არ გინდა, ღებავი არ გინდა, მეხანძრე არ გინდა. აჰა, აქ რა არის, რა ქვია იმას? მენეჯერი იმათ არ უნდიხარ. ახლოდან ნუ გითხულობ გაზეთ ბაბუ თვალები გეტკინება. აჰა, კარგი. ეხლა კიდე დავკარგი სად ვიყავი რა არის? კითი უნდა მიაყოლო კითხვა. და დაკარგა. გოგა ახალი ჩუსტები იყიდე? საიდან იცი? ხო რა, შენ რა დადიხარ სხვანაირი ხმად ჩამოდის ჩემთან. აი გუგა, აი აქ დარეკე, ბაბუ. არა, შენ არა. პატასვებული. არა, გუგაო და მეთქი რა, აბა რა ხდება? პატა, შენ აი აქ უნდა დარეკო, გეგე? მეუბნები. დარეკე, ნახე ერთი კარგი გოგო ჩანს. ნატო 25. ნატო 25. კარგი რა ბაბუ, კარგი. ხო გთხოვე ბაბუ, რომ ცოლზე აღარ დამელაპარაკო მეთქი საერთოდ. მოდი შევთანხმდეთ. ცოლის მოყვანაზე აღარ დამელაპარაკო, გთხოვ. კარგი? ხო. კარგი, მადლობა. კი ბატონო. აღარ შემიძლია რა. სადა, ჩემი ტელეფონი. ბაბუ ტელეფონი ხო არ გინახია ჩემი. ცოლი მოიყვანე ბაბუ რა. ვაიმე, კარგი ბაბუ, ამ თუთას არ გითხარი ცოლზე, აღარ დამელაპარაკო მეთქი რა გჭირს, რა მოგივიდა. ბაბუ რა, დავერდი რა მითხარი დამავიწყდა. და ჩაიწერა ხოლმე რა. ჩავიწერ, მაგრამ ცოლი მოიყვანე. ვაიმე, ბაბუ, კარგი ბაბუ, რა გჭირს, მაგრამ თეკლა, ნიკას სკოლაში უნდა გაყოლა, რაღაცა პრობლემები აქვს დირექტორთან და მე ვერ მივყვები და ამას კიდე არ უნდა სხვა სკოლაში გადასვლა. ხო ხდები ახლა რა? ხო, ნიკა, რა ვიცი. ყველანაირად ვეცდები, მაგრამ ვერ შეგპირდები.
მამა შენს რო უთხრა ნიკა? არ მინდა მამამ გაიგოს. მითხრა თუ კარგად მოიქცევი ველოსიპედს გიყიდიოდა. სიყვარულს კარგავდა, არ მინდა ველოსიპედს დავკარგო. გამარჯობა. უკაცრავად ბატონო პროფესორო, ერთი წუთით თუ შეიძლება. ანუ არ შევიდე ჯერ? სულ ერთი წუთით. შეგაყოვნებთ. დიახ. ნიკა. დირექტორს არ ჯობია პროფესორი რო დაელაპარაკოს. ეხლა სად პროფესორი რო დაელაპარაკება, სად მე ან თეკლა. წავედი. ბატონო პროფესორო, ჩვენ ეხლა პრობლემა გვაქვს ერთი. პრობლემა გვაქვს. ვის დავის? ჩვენ ხო, კონკრეტულად ნიკას ამ შემთხვევაში. სკოლაში აქვს რაღაც პრობლემა და დირექტორთან უნდა რომ გავყვეთ და მე ვერ ვახერხებ წაყოლას ვერც თეკლა და ძალიან აუცილებელია რომ წავიდეთ და იქნებ თქვენ გაყვეთ, დიდი სიამოვნებით დავეხმარებოდი ნიკას, მაგრამ ლაბორატორიაში რო ვარ წასასვლელი ექსპერიმენტი გვაქვს გაშვებული და თუ მალე დაიწყება კონდენსაცია, მაშინ აუცილებლად მივა. ხო. მალე დაიწყება ეგ ის კონდენსაცია. ხო, არ ვიცი, აბა 3 თვეა ველოდებით და წესი დღე-დღეზე უნდა დაიწყოს და ეს დღე-დღეზე თუ დღეს იქნა, მაშინ აუცილებლად მივა. კარგით. უკაცრავად. კი. ხო, რა ვიცი. არა, გუშინ რაღაც სითხე დავტოვე აბაზანაში და შემთხვევით ვინმე სხვა გამოგიყენებიათ. წადით თქვენ და მოვამე. აი სა. რო გამოგვეყენებინა, რა იქნებოდა? აი არ ვიცი, მეც მაინტერესებს. აუ. არა გამოგვეყენებინა. ბიძია. შევამო. ბიძია ხედავ? ხო. თეკლა ხედავ? ხო. ჩემი დაგვანცაცბედი კონდენსაციაზეა დამოკიდებული. გუგა რა კარგი სამსახური გიშოვნია, ჭადრაკის თამაშობანი და რამე არა? კარგია, რა გინდა, კარგია, მშვენიერია კაცი. თან გეტყობა იცი ეგ საქმე, თორე ძალიანაც არ აგებ, ხო იცი? შენა გუგა კოტებაბუს ოფიცრები აღარ ახავს. მაიმუნობაზე ფიქრს ეხლა არ დამიწყო ცოლი არ მინდა ბაბუ არ მინდა ცოლი ყოველდღე ცოლის მოყვანა შეიძლება კაცო ნუ გადამრიე ნუ გამაგიჟე რა ვა გუგა მომხედე შენ ეხლა გთხოვ ბაბუს ეს ხელი მოუგე და დიდუბეში რაც კი სოსოებია ყველას მოგიყვან თავისი ბიოგრაფიით გაიგე ისა ბაბუ რა უნდა გითხრა იცი გუგამ რო ეხლა ეს ხელი მოგიგოს შენ მაძლევ პირობას რომ ცოლზე არასდროს აღარ დამელაპარაკები? შევთანხმდეთ. კარგი შევთანხმდეთ. მაგრამ მე ვერავინ ვერ მომიგებს. ერთხელ მომიგეს ხოლოდ რომ ძილის წამალი დამალევინეს და კარგი, გასაგებია. მიდი აბა გუგა ერთი შენიცი. რა ძილის წამალიო? აბა ეხლა რა სითამაშებთ კოტებაბუ? მაგარი ხარ. აბა ეხლა რა სიტავთ კოტებაბუ? ყოჩა. რა არის გუგა მოიგე უკვე? არა, წააგო. მოვიგეტიან მხედავი დავკარგე. არა უშავს, კაი, ბაბუ ეს გუგას ტაქტიკაა ეგეთი. აი ბატონი. უი. ხუთი. უი. 15. ეს 15.
კოტე ბაბუ, ისა. წეღა რომ მითხარი წყალი მომიტანე, ვაი მოგიტანე. არ მithქვამს წყალი მე მომიტანე. გუგა, ამ წუთას არ მითხრა რომ წყალი მომიტანეო? არა. უყურე ეხლა რა, მე მგონი ეს ამაზე მოხუცია რა შეხება. ბაბუ, ხო, ისა გამომართო წყალი დალი. თქვენი სვლა კოტე ბაბუ. გიბოთორი. ისა ბაბუ, დალიე წყალი. აბა ეხლა რა სითამაშებთ კოტე ბაბუ? აი, თამაში. კოტე ბაბუ, დალიე წყალი რა გეხოცები რა მოგივიდა მით. ეგეც ოფიცერი. ესეც. ბაბუ, დალიე წყალი კოტე ბაბუ. ისე თქვენი სვლა. კარგი გუგა რა მოგივიდა, შენ კიდე ცოტა ნელ-ნელა ითამაშე დააცადე კაცყლის დალევა რა. ისი როგორ გონებას როგორ ხსნის სივი წყალი. ნეტა იფოდო მაგრად ახსნის. მართლა? ხო. აი. ქიშ. წაგე ბატა შენ წაგე და მოგიწევს ცოლის მოყვანა. ახრიდან აბა. კარგი რა გუგა რა, კარგი რა მოგივიდა. აგებ ცოტა დრო მაინც გაწელე რაღაც. ნახტებ. გამარჯობა. ჭადრაკს თამაშობთ? კილოცად მოგებას კოტე ბაბუა. ხო. ნახტება. ესეც რო არ ეშვება. ესეც რო არ ეშვება, მეცნიერები მეშლება. ეს ისე ლექსი ექსპორტად ჩემგან. ხო, თხაზარ ხოლმე. საერთოდ ლექსი ხო. ბატა, რაღაც უნდა გთხოვო რა. რაღაც უნდა მთხოვო, მე რა გითხრა. ხო, ლექსი რა, ლექსი. ვიცი რომ თხზავ ხოლმე, ხო, ექსპერიმენტად. ხო. კარგი, ისმენ, კარგი. ნიკას სკოლაში აქვს პრობლემები. აჰა, ნიკას აქვს პრობლემები? კარგი, ერთი წუთი დამამთავრებინე რაღაცის თქმა მინდა. და ბოლოში რა კარგად ქონა მოფიქრებული გემები, როგორ ჯდებოდა ისი. არა უშავს, კარგი, გისმენ, მიდი. ხო და ნიკას სკოლაში პრობლემები აქვს მეთქი. ხო და 4 საათზე უნდა 4 საათზე არის შეხვედრა დირექტორთან და მე ვერ მივდივარ ვერც თეკლა და იქნებ შენ წახვიდ და შეხვდე დირექტორს. ჩვენს მაგივრად. კარგი, რა მინდა რა სკოლაში, რა მინდა ეხლა მე სკოლაში რაც. უგა, სად არის ახლა ის გაზეთი ნატო 25 რო წერია? ნატო 25. კარგი, ვაშა, კარგი 4 საათზე მივა სკოლაში, კარგი. მართლა? ბატა, ძალიან დიდი მადლობა. ვაიმე, რა იყო, კაცო, რა მოგივიდა? არ ვიცი, რაღაცა ხსნარი დატოვა ისე ფიზიკოსმა. ხო, ჩვენთან და წავისვი. შიგა და შიგ მეტყვის ხოლმე მოყები. არა უშავს. ვაიმე, რა იყო? კარგი. ვაიმე. შენი ბრალია გუგა ყველაფერი, შენი ბრალია ყველაფერი რა. რაინებ შვენიერი სახელი არის ნატო 25. ნატო 25 მე მოიყვანე ცოლად და დაუძახე ხოლმე ნატო 25 ბავშვები გამოიყვანე. ნატო 25 კარები დაკეტე. ნატო 25 ყავა. ნატო 25 სარიშკა მომიდა. ნატო 25 კი არა, მომისმინე ერთი წუთი შენ ახლა. მიხედე ხო, თეკლა. გამარჯობა. როგორ ხარ თეკლა? კარგად, კოტე ბაბუა, გამარჯობა. უკაცრავად, გუგა რაღაც უნდა გთხოვო. რა და? პატა, ნახე, მოდი, პატა, ნახე. მაღალი გოგო ყოფილა ცისფერი თვალებით, უმაღლესი დამთავ. ისა თეკლა, ეხლა გავიგე უგას რო უთხარი და თუ რამეში დახმარება გინდა მეც აქ ვარ და რა ვიცი დაგეხმარება თუ გინდა. გუგა, შენ ხო კარგად მღერი? მე ისე რა იყო. მოკლედ რაღაც კონკურსია მიუზიკლისთვის უნდათ წყვილები და ვიფიქრე ერთად ხომ არ გავსულიყავით თქვენ. პატა, დღესვე შეგიძლია შეხვდე ბაბუ. დღესვე შეგიძლია შეხვდე. რა მოგიყვანე? სამსახური. ნატო კარგი, გავიგე ბაბუ, ჩუმად იყავ ერთი წუთი, კარგი, რა მოგივიდა. ისა თეკლა. შენ ხო არ დაგავიწყდა მე როგორ love me ერთი წუთით. თან გუგა, შენთვისაც ერთი წუთით პატა. ბუდიში. თან შენთვისაც კარგი იქნება. მე თუ აგვიყვანენ პოპულარული გახდები და თუ პოპულარული გახდები, მე იმ შენ დიდუბელ სოსოსაც დაგიბეჭდავენ. ისე მართალი ხარ. ხო. რა მაგარია. მეც გიტარას ავიღებ სახლიდან და წავიდეთ ვირაკეთში. რა ვიცი, რაღაცაში ან აკომპანიმენტი, ან რაღაცა, რა ვიცი თეკლა, ჰა? არა, პატა, არ მინდა, მადლობა. თან შენ ნატო 25 გელოდება და. თეკლა, მაინც რა მიდი რა გიხოცები. კარგი, არ გინდა, ხო? კარგი, კი ბატონო, ნახოთ. ბაბუ, წავედი ახლა მე. საქმე მაქვს რაღაცა, მაგრამ ლაშა უნდა მთხოვა სკოლაში მიდიო ნიკასთან. ბაბუ, ისა რა ქვია? შენ ხო გინდა რომ ცოლი მოვიყვანო? კი ბაბუ, კი.
წახვალ ნიკასთან 4 საათზე სკოლაში? ხო და მე კიდე მანამდე წავალ პოპულარული გავხდები და მე ცოლს მოვიყვან. კარგი? კარგი ბაბუ, კარგი. მადლობა ბაბუ, კარგი, წავედი აბა დროებით, მიდი. კარგი. წავალ კი სკოლაში. მე ჩემს შვილებსა და შვილიშვილებს მოვესწრებოდი კაცო. გავაგრძელოთ ეხლა თავიდან ვიმღეროთ და ცოტა ყურადღებით უკვე. ხო, წავიდე. არ მინდა გუგა ეს. ხო, წავიდა. გაჩუქებცას და ლამას ღამეს. გუგა ლამას ღამე წარმოიდგინე ცოტა გაწევი რაღაცა რა. გაჭირე. გავაგრძელოთ. მე მუდამ შენი ვიქნები. გავწევი. ოცნების ზღვასთან გელოდები. თეკლა ეს ოცნების ზღვასთან გელოდები რას ნიშნავს? აი მე კარგი გუგა არ ვიცი სიმღერაა რა ვიცი. ხო, გავაგრძელოთ. ხო, გავაგრძელოთ. ოცნების ზღვიდან. ოცნების ზღვასთან გელოდები. ოცნების ზღვასთან. თეკლა ეს ოცნების ზღვა რაღაცა. აი მე კარგი გუგა ჯერ ვიმღეროთ და მერე ვიმსჯელოთ. ხო, თან ახლა ხო იცი რა მომენტია, მერე ვარსკვლავებთან და შენი შესვლა მერე ხო, ეფექტი. ოცნების ზღვასთან გელოდები. სო რა არის გუგა? სოსო რა, სოსო დიდუბელი, სოსო. ეფექტი გვინდა, ეფექტი. სოსო, კარგი რა. ეფექტური დასასრული გვინდა ჩვენ ახლა. მე საერთოდ შევცვლიდი ამ სიმღერის დასასრულს და არ მომწონს. კარგი, შენი დიდუბელი სოსო რო ვინმე შეეცვალა, მოგეწონებოდა არა? ნეტა მართლა შეეცვალა ვინმეს და ეგრე მაინც დაებეჭდა. გუგა, მე მგონი ტექსტში კი არ არის პრობლემა, რაღაც მე მგონი აი გიტარაა საწყობი, ნახე აბა. ჩვენი. ხო. მიდი ერთი მიმომეცი მი. ვა, რა მაგარი მიაქვს ხედავ? გამარჯობა თეკლა. ხო. ლაშა სახშია, ლაშა. არა. ის არა ქვია, ბავშვი ნიკა? არა. და ის არა ქვია თეკლა, მოცივარი. ხო, კარგი პატა, შემოდი, ოღონდ მეცადინეოთ და რეპეტიციოთ არ შეგვიშალო ხელი. არა, რა ხელი უნდა შეგეცო, რას ლაპარაკობ, ჩემთვის აი ეგ დავდგები საერთოდ ხმას არ ამოვიღებ, აი ესე ვიდგები ჩემთვის. აი ეგ არც გამიძრები, არც არაფერი. ვა, ორნი ხარ, როქსეტი და რა, მე ხო? მაგარია ხო? წავიდა, ტემპში, რა, ხმას არ ვიღებ. Stop. რა არის, ეხა თქვენ არისით როგორ დგახართ, კომპოზიციურად დგახართ, არასწორად და ცუდად. გუგა, ცოტა გამოიწია ბა აქეთ. გამოიწია. ცოტა გამოდი კიდე. მოდი აქეთ, თამამა, თასე ეს წამოდი, მოდი. გუგა, მიდი ეხლა გადი და დაამთავრე დიდუბელი სოსო, მიდი. რა პადა, ხუმრობის დრო არის და ვიმუშავ და ვირეპეტიციო კაცო, რა პადა. მოდი. მე შენთვის გეუბნები რომ დაანებე სიმღერას თავი დამიჯერე გუნგა. რატო და რომ მოვა თეკლას მამა და იმ მიკროფონს თავში რომ ჩაგიკაკუნებს იმიტომ გუნგა. თეკლა ეფექტური დასასრულისთვის რა მაგარი იქნება გიტარა რო ავიღოთ რომ დავლეწო. რა უნდა დალეწო მომეცი. ეს კი არ ყარია რა უნდა დალეწო. დავლეწო. არ მოთხოვე გიტარას? არა. და თეკლას მოდი აქ რა ხდება ეხლა გეუბნები არ ვარ თქვენი დადგმული კომპოზიტორად არ ვარ რა უნდა მოხდეს ეხლა გეუბნები წარმოიდგინე ესეთი სურათი სცენა ბნელა შუქი განათება სიბნელეა და ამ დროს შუა ფარდიდან გამოდის გოგო გამოდის მაღალი ლამაზი გამხდარი გოგო აი ესეთი ხეული თმა აქვს
ცოტა ღია ფერის, ხო? და დადგება ესე ეს გოგო და დგას. დგას ეს შუქი ურტყავს რაღაცა ეფექტებს დავადებთ მე. ამ დროს მარცხენა, ხო, ყველას გონია რომ გოგო უნდა გამოვიდეს და მარტო უნდა იმღეროს, ხო? ამ დროს მარცხენა კულისიდან გამოდის ბიჭი. გამოდის ბიჭი. ბილა ესე დაუდგება ამ გოგოს წინ, უყურებს ამ გოგოს, ეს გოგოც უყურებს. ეხლა რა გვინდა სანამ სიმღერა დაიყვა? სკანდალი. სკანდალი. როგორ უნდა მოხდეს სკანდალი? ადგება ეს გოგო და გაარტყავს ამ ბიჭს სახეში ხელს. ო, აი ესე გაარტყავს და ეს ბიჭი გადავარდება და ესე ნელ-ნელა ერთი აქეთ, ერთი იქით თავს აქხანავებს ესე აქ რაღაც ქარი იქნება წვიმა ეფექტებს დავადებ და ნელ-ნელა ბარბაცით გავა ეს ბიჭი და გადავარდება უკან კულისებში. ო, ეხა იმას რა მოვა, არ ვიცი და არც გვაინტერესებს. შემდეგ, ხო ყველას გონია რომ ეს გოგო მარტო დარჩა და მარტო უნდა იმღეროს. არა თეკლა, ამ დროს მარჯვენა კულისიდან გამოდის ბიჭი მარჯვენა პროფილით. რა დამთხოვე შეხედე მარჯვენა კულისიდან მარჯვენა პროფილით მიუახლოვდება ამ გოგოს აქ ისევ ქარი ეფექტები წვიმა რაღაცები დაუდგება წინ უყურებენ ერთმანეთს თვალებში უყურებენ აჯადოებენ დაიწყებენ სიმღერას მღერიან და მთელი ცხოვრება ბედნიერები არიან როგორია თეკლა კარგი ბატონ არა არ ვარ მე არ მომწონს შენ რა იცი ერთი რა ვარ და რა არ ვარ კარგი ერთი რა გეხოცები მიდი შენ გიჩვენე კარი გააღო არ ვარ არა ისე ვარია და მართლა გოგა აუ მომილოცე თანაშემწევარ რა მოგილოცე რა თანაშემწე კაცო რეპეტიციებს მთელი საქმეები რა თანაშემწე და დემური ვიზია ზოლაპარაკებ და სამსახური გიშოვე ოღონდ დაი თანაშემწეიანი სამსახური კარგი ანუ ცა რა თანაშემწე კაცო მოდი ვირეპეტიციო მიო ხამე თანაშემწევარ მაინც აბა თუ თანაშემწე ხარ აქ და მიდგები უნდა მიხვიდი აბა რა უნდა მიდი რა დაიგრათ ახლა ვერ მოვასწრებთ მიდი წავიდა ტემპი აბა წავიდა გაჩუქებს ასდალა მადლობა გაჩუქებს ასდალამას ხამეს მე ვაჩუქებ მე მუდამ აბარა შენი მიქნები ძალიან ოცნების ზღვასთან გელოდება ეს ოცნების ზღვა არ მომწონს და რა ვქნა კარგი ერთი რას ლაპარაკობ ხო არ მოგწონს რა რომელი სიტყვა ვერ ისანი ზღვა ოცნება თუ ლოდები რა არ მოგწონს ერთი მითხარი რავი არის ხალხი ვისაც მოწონს და რა ვიცი იმად დაგვეცადე თუ შეიძლება კარგი კარგი გუგა გეხვეწები შენთან გავიდეთ და იქ რეპეტიციოთ თეკლა რა ის არ მომწონს ოცნების ზღვა თუ რაღაც მე რა შეხმა არ მომიღია საერთოდ პირიქით ჩემს ხარეზე ვიყავი რა ხდება რა თეკლა ამას კიდე ნუ რა არ მოწონს ახლა რა უნდა ოცნების ზღვასთან ლოდეს ხო და თუ რა უნდა და ელოდე მე წავალ ავი დაიძა მაინც ისი რა ქენი წარმოიდგინე რომ ოცნების ზღვა არის და ოცნების ზღვასთან ელოდები მაგრამ თხილად იყავი ტალღამ არ გადაგიავროს მუცა ო ცოტა ნაპირზე ამოდი ნაპირზე კარგად როედო მოგოცა მადლობელი ვარ მე იმ ლამაზი ღამის ერთმანეთს რომ ვაჩუქე მადლობელი ვარ მე იმ გაზაფხულის თახვერმა რომ გაჩუქეს გაჩუქებს ასდალამას ღამეს მე მუდამ შენი ვიქნები სოსახთან დაგელოდები მალეთი დუბეში ყველა ერთად ვიქნები საკმარისია მადლობა რა ქენი გააფუჭე ყველაფერი რა არა სხვათა შორის ყველაფერი კარგად იყო მართლა კი რა თქმა უნდა და ბატონო დავით დათო რა ვიცი კიდე ვიმღერებ გუგა თუ შეიძლება ერთ წუთით გარეთ დამელოდე აი ხედავ ხელოვანია და დააფასა იმპროვიზაცია თეკლა რა მინდა გითხრა შენი სიმღერა მოგვეწონა და ჩათვალე რომ მეორე ტურში უკვე გადასული ხარ და ხვალ დაგირეკავთ აი რაც შეეხება გუგას კი ხვალ გუგას ვერ დაურეკავთ აი მე ძალიან დიდი მადლობა ბატონო დავით დათო რა ვიცი მარტო ვიმღერებ არა იცი რა მინდა გითხრა რომ თქვენს წინ იყო ერთი მშვენიერი წვილი და ამ წვილში მოგვეწონა ბიჭი აქედან გამომდინარე რადგანაც ჩვენ გვინდა დუეტი იყოს მინდა რომ ასე ვთქვათ აი ბიჭთან ერთად იმღერო დუეტში კარგი შემოიყვანეთ ერთი ის ბიჭი
ბატონო დავით და თო გომარ არცი მე დარწმუნებული ვარ რომ ის ბიჭი იქნება პროფესიონალი და კარგად შევეწყობით ერთმანეთს. კი, პროფესიონალია და აი ის ბიჭი როგორ ახლა თეკლა? კარგად, უკაცრავად ამას ერთად უნდა ვიმღერო? არა, პრობლემა არა. არა პრობლემაა ბატონო დათო, არანაირი პრობლემა არ არის. თეკლა თუ ესე ჭირდება ქართულ შოუ ბიზნეს, მე და შენ ერთად უნდა ვიმღეროთ. აი როგორც დუეტში ვიმღეროთ, როგორც ერთდროს მღერო და რა ქვია, ალბანო და რომინა პაუერი. ხო გახსოვს ფელიჩიტა? მოგლეთ, როგორც გადაწყდა, თქვენ იქნებით დუეტში, ახლა თავისუფლები ხართ და ჩვენ დაგირეკავ და ხვალ მეორე ტურისთვის მოემზადეთ. დიდი მადლობა, უღრმესი მადლობა ბატონო დათო. თეკლა მე მოვალ, ხო? ხო, კარგი. მიდი შენ და მოვალ. ბატონო დათო. უღრმესი მადლობა, არც კი ვიცი, მადლობა როგორ გადაგიხადოთ, აი რა ვიცი. არა, როგორ გაგადაგებ, ჩემო პაატა, შენ ახარ ჩემთვის უსაყვარლესი სვეტა დეიდას კლასელის შვილიშვილი. და უარს როგორ გეტყოდე მაგაზე არის. დიდი მადლობა ბატონო დათო, უღრმესი მადლობა, ძალიან. არავითარი ბატონო, შეგიძლია უბრალოდ მომმართო. კი ბატონო, აბა, კარგად იყავი დათკა. კარგად. კარგად და დროებით. ისა რა უნდა მეთქვა ის როგორ არის რა ქვია мама აფრიკა აი რა სონდერა აი მაგარად გაარტყი მაგარი იყო აბა ხოლამდე კარგად კეთ ერთი გუგას დაუძახა შემოვიდეს და ველაპარაკოთ ეხლა წავიდა ხო გაუში გუგა მინდა გითხრა რომ თეკლას ნამღერი არ მოგვეწონა აი შენი ნამღერით კი აღფრთოვანებული ვარ და საერთოდ ბოლო ნაწილით აი ეს იმპროვიზაცია საერთოდ გამაგიჟა მინდა გითხრა თუ გინდა თქვენ სიმღერებსაც შეუძლი ბოლოებს არა ბოლოების შეცვლა არ არის საჭირო ეხლა რა მინდა გითხრა რომ შენ იმღერებ აუცილებლად დუეტში მაგრამ აი წინა გამოსვლელები იყვნენ ჩვენთან დუეტი იყო იქიდან გოგო ავარჩიეთ და ის გოგო იმღერებს შენთან ერთად. შემოიყვანეთ ერთი ის გოგო. უსა? ხო, ესე გადაწყვეტა ბატონმა დათომ და ხო, უარს ხო არ ეტყვი, უხერხულია. კი ბატონო. კარგით, მოკლედ შევთანხმდით, წადით ახლა ირეპეტიციეთ, მოემზადეთ და ხვალ გელოდებით მეორე ტურზე. კარგით. ой, ისე თუ გაინტერესებთ თვინ არის ჩემი საყვარელი ქართველი მომღერალი, გეტყვით. არა, დიდი მადლობა, არ არის საჭირო, გასაგებია. ნახვამდის. ესე იგი, ой, გუგა, მიდი შენ და მოვა, ხო? კარგით, ნახვამდის. კარგად იყავი, კარგად გუგა. აუ, ბატონო და თვაი ძალიან დიდი მადლობა. არა, ცხენია როგორ გეკადრება. მე და შენი ბიძია დემური ერთად ვიზდებოდით ერთ უბანში და ჩემი ბავშვობის მეგობარია და დემური რამე რომ თხოვოზე, რა უარს ნამდვილად თქვა. კეთი, როგორც იქნა მაჭანკლობას მოვჩით და ეხლა დროა გადავიდეთ ალბათ უკვე სერიოზულ კონკურსზე. ხუთი დაიწყო. მოვავინმე. მოვა მას, ვიღაცა მაინც მოვა, ასე არ გამწირავინ. ნიკა არ მომატყუო. სახლში ხომ მოთხარი რომ უნდა მოსულიყვნენ. სახლში კი არა, სამეზობლოში ციციან მას. უკაცრავად. აი ბიზა შემოვიდა მას. შეიძლება ხო? გამარჯობა, მე ნიკას ბიძა ვარ, ლაშა. თქვენ ალბათ ბატონი დირექტორი, ხო? დიახ, დირექტორი. როგორც კი შემოვედი, მაშინვე მივხვდი რომ ბატონი დირექტორი იქნებოდით, ბატონო დირექტორო. დიახ. დაბრძანის. კი, დაბრძანის. კარგით. როთიცით რატომაც დაგიბარეთ. ბოლო დროს ნიკას აქციელებმა სერიოზულად დამაფიქრეს. დიახ. მისი სკოლიდან გაშვების შესახებ. დიახ, ხო. კი. აცდენს. ხშირად იგვიანებს. კი. თამაშობს გაკვეთილებზე.
აგიგვიდა? არა. მოყები ამეწვა. სირცხვილისგან, ალბათ. არა, უფრო დეიტერიუმის ჰიდროკარბონატისგან. იცით ბატონო ლაშა. დიახ. ჩემჩევას თუ დავუჯერებთ, ჯობია სხვა სკოლა მოძებნოთ. ბატონო დირექტორო, მოდით ასეც ნუ ვიჩქარებთ. კიდევ ერთი შანსი მივცეთ იქნებ ნიკას. თან ნიკა არაფერ შუაში არ არის, ყველაფერში მე ვარ დამნაშავე. ნახეთ რა საყვარელი ბიძია მყავს მას. რაში ხარ დამნაშავე? ყველაფერში. აი ზუსტად რაც წეღან ჩამოთვალეთ თქვენ, მეც ეგრე ვიქცეოდი ბავშვობაში სკოლაში. ეთქობა გენებში ვაკდა ხა რა ნიკას ბრალია ხო აი რა ნიკას ბრალია თან ეხლა ხო ხდებით თქვენც ალბათ ხო ხა პატარა იყავით სკოლაში ალბათ ცელქობდით თქვენ მშობლებსაც იბარებდნენ სკოლაში ცელქობდით და არც დირექტორთან იბარებდნენ ჩემ მშობელს ბავშვი ხო მაინც იყავით გამარჯობა ვინ გდებთ მე ვარ ნიკას დედის ну, მოკლედ ნიკასთან ვარ. გამარჯობა. თქვენს? დიახ, მეც და მინდა გითხრათ, რომ ძალიან უსამართლოდ იცდებით. დიახ. ვერ გავიგე, რატო ექცევით ესე ბავშვის? რას ეცით ბავშვის, ჰა? ძალიან კარგი ბავშვია, არა ბავშვი? ჰა? თქვენ ვიმძანდებით. აი ხო ხედავ ვერ გვიცანით. ვერ გვიცანით, მაგრამ არა უშავს ორ კვირაში ყველა გაიგებთ ჩემი და თეკლას დუეტის შესახებ, დიახ? დიახ, დუეტი ვართ ჩვენ. დიახ, დუეტი რანდევუ. რა რანდევუ? არ მომწონს ეს სახელი და არ დავაკვირ დუეტს რანდევუს. მომისმინე ხა შოუ ბიზნესის საქმეები სახლში გავარჩიოთ. კაცრავად. გაუშვეს უკვე? არა, ჯერ. გაბზანდი. ესეც ნიკასთან არის. შენ აღინები ნიკა, იმდენი ვარ იქით მოხსნით დირექტორს. მედი უნდა მეკონიოთ ნიკა რომ პირობას არ დაარღვევ და კარგად მოიქცევი. არ შეარწყვენ ბიძიას და ახლობლებს. დიახ, მას. დიდი მადლობა. დიდი მადლობა, კარგად ბრძანდებოდეთ. კარგად ბრძანდებოდეთ, კარგად ბრძანდებოდეთ. ჩვენი დუეტის სახელითაც უღრმეს მადლობას მოგახსენებთ. დიახ. ისა, თქვენ რა უნდა გითხრათ? ავტოგრაფი ხომ არ გნებავთ? წამოდი. არის მე რიგში მოუწევს დგომა და იმიტომ ვეუნებით თორე. ნახავდი. კარგად დავით. ესე მესამე მერხზე მანჩესტერ იუნაიტედი არასწორად არის ამოკაწრული და თქვენს ადგილზე ინგლისურის მასწავლებლებს ყურადღებას მივაქცევთ. მართალია შვიდზე თქვენს და ადრე მოვედი ალბათ. და ველოდებია. რა ვიმღეროთ უკვე ვეღარ ვფიქრობ. ოჰო, თეკლა ის რო ვიმღეროთ რა ქვია იმასე. უშენოთ მზე არ მზეობს, ხო რა იყო უშენოთ თეკლა მზე არ მზეობს მართლა იმიტომ გეუნები ყველა კენოვი. ძალიან მეძინება და ხვალ შემოდი და ხვალ ვარჩიოთ სიმღერა. თუ გეძინება, მაშინ ის ვიმღეროთ. პატარა გოგო სიზმარში, პატარა ბიჭინა. არა, არც ეგ აბა რა ვიცი თეკლა რა მაშინ. რა შევით აბა? არ შეცნობ. ლაშა აღარ გეწვის ლოყები? არა. ფიზიკოსმა რაღაც სხვა ხსნარი მომცა. და ეხლა საერთოდ ვეღარ ვუძნობ ლოყებს. ნიკა, აბა ერთი შენებურად რო იცი ხოლმე? მე. რა გჭირს შენ, ჰა? მოიჭედე, ახლა ხო დაგტოვეს იმ სკოლაში და მე კი დამტოვეს, მაგრამ ის გადაყავთ მშობლებს.
განცა გადაყო? ვა. ალო? გისმენთ? დიახ, ახლავე. ნიკა, მოდი. უკაცრავად კიდევ რამე დააშავა? ერთი წუთით ახლავე დავუძახებ. ვინ არის? სკოლის დარაჯი რეკავს. გისმენთ? დიახ, კარგით, მადლობა. ნახვამდის. რა არის ბავშვი? ბაბუაშეს სკოლაში ძინავს, მოდით და წაიყვანეთო. რა იყო ეს? ეთყობა შეეშალათ ხო? რა ბაბუაშეს, რა ბაბუაშეს. აიმე. ვაიმე. ბაბუ